მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. როგორც მიხვდით, ეს არის გათამაშების ვიდეო, სადაც გათამაშდება ორი ძალიან მაგარი აკაუნთი, ერთი არის 11 ლეგენდარიანი, მეორე არის 4 ლეგენდარიანი. ასე რომ დაელოდეთ ვიდეოს და ბოლოში ვიტყვი თუ რა უნდა გააკეთეთ, რომ მოიგოთ ეს ორი ძალიან მაგარი აკაუნთი. ნუ დავიწყოთ იმით, რომ დამეხმარებით ძალიან თუ დააკლიკავთ რეკლამებს, რაც ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. გთხოვთ თუ ამოვარდება რეკლამა, უბრალოდ დააკლიკეთ და შემდეგ გამორთეთ და ამით დამეხმარებით მე ძალიან, რაც გამომადგენა მომავალში რომ გავაკეთო საკაიფო გათამაშებები და რაღაც რაღაცები შემოგთავაზოთ, ასე რომ დააკლიკეთ ალბათ თქვენიცით. ნუ დავიწყოთ იმით, რომ ძალიან ბევრი წერს, რომ მალე დაბრუნდი მათე სადაიკარგე და რა ვიცი, მეგობრებო, გეტყვით იმასაც, რომ მალე დაუბრუნდები, იმიტომ რომ ვაპირებ ავაწყო კომპიუტერი, ძალიან საკაიფო კომპიუტერი. ნუ ეს იქნება სადღაც ერთ თვეში მიახლოებით, თვენახევარში ავაწყობ ძალიან საკაიფო კომპიუტერს და შემოგთავაზებთ, მეგობრებო, როგორც GTA 5-ს, ისევე სხვადასხვა რაღაც თამაშებს, ასე რომ დაელოდეთ. ნუ მანამდეც კიდევ ეცდები, რომ დავდო რაღაც რაღაც ვიდეოები, ისე არ დაგტოვებთ და ბოდიში მინდა გადაგიხადოთ, ასე რომ გავლოდინებთ ვიდეოებისთვის. ვიცი, ძნელია, იმიტომ რომ ანუ ელოდები ადამიანმა რომ დადოს ვიდეო და არდებს და ასე შემდეგ და ჩემთვისაც ძნელია, რა თქმა უნდა, მინდა რომ დავდო, მაგრამ ვერ ვახერხებ და ასე რომ იმედია გამიგებთ. ვაპირებ, რა თქმა უნდა, ხშირად რომ დადო ვიდეოები მომავალში, მაგრამ ეს მომავალი საკითხია, სადღაც ერთ თვე თვენახევარში უკვე დავიწყებ და ჩავდგები კალაპოჩი და ასე რომ თქვენიცით, იმედია ჩემ გვერდით დადგებით. Ну, რა თქმა უნდა, ჩემ გვერდით გახართ, იმიტომ რომ ვართ უკვე 10000 subscribe-ზე და სწორედ ეს არის იმის მანიშნებელი, რომ ვაკეთებ გათამაშებას, რაც ძალიან მაგარია. მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ მიდგახართ ხარში, ალაიქეთ ვიდეოებს, აშეარებთ, აკომენტარებთ და რა ვიცი, დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ ასეთი მაგრები ხართ, ჯიგრები ხართ და გენაცვლეთ თქვენ სულში და გულში. Ну, ეხა გათამაშებაზე გადავიდეთ და გეტყვით, თუ როგორი აკაუნთებია და რა უნდა ქნათ, რომ გაიმარჯვოთ და მოიგოთ ეს აკაუნთები. Ну, ერთი არის 11 ლეველიანი აკაუნთი, რომელსაც ყავს 11 ლეჯენდარი და მეორე არის 9 ლეველიანი აკაუნთი, რომელსაც ყავს 4 ლეჯენდარი, ორივე საკაიფო. ანუ პირველი არის ძალიან მაგარი, დამერწმუნდით, მეგობრებო, ძალიან მაგარი აკაუნთია, შეიძლება ჩემსაცაც აჯობოს ჩემ აკაუნტსაც, ასე რომ ალბათ თქვენიცით, უნდა იაქტივიროთ. Ну, რაღაც რაღაცები უნდა შეასრულოთ ამისთვის, რომ მოიგოთ. იმედია რაღაც უარყოფითი კომენტარები არ მოყვება მას. იმედია დაალაიქებთ ჩემ პირად Facebook-ს და YouTube-ის Facebook გვერდს, ანუ ეს იქნება აღწერაში ორივე. ასევე მინდა რომ გამოიწეროთ არხი, რა თქმა უნდა, თუ არ გაქვთ გამოწერილი, დაალაიქოთ ვიდეო, რა თქმა უნდა, და ჩართოთ ზარის ღილაკი, რომელიც იცით, რა თქმა უნდა, სად არის ყველა. და იმედია ამ ყველაფერს გაითვალისწინებთ, ანუ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, ხო, და უნდა გააზიაროთ Facebook-ზე. ყველაზე აუცილებელი, უნდა გაზიარდეს Facebook-ზე და რა თქმა უნდა, მე გადავარ შემდეგ თქვენს Facebook-ზე, თუ მოიგებთ და მოხვალთ და ნახავ არის თუ არა გაზიარებული ეს ვიდეო Facebook-ზე. Ну, რა თქმა უნდა, უნდა დადოთ თქვენ კომენტარებში რამე რაც გინდათ, თუ გინდა ციფრი დაწერეთ, თუ გინდა რავი ნებისმიერი რამ, და გვერდზე უნდა მიურთოთ Facebook-ის ლინკი, რადგან მე მოახერხო და ნახო გაზიარებული არის თუ არა ჩემი ვიდეო. დაალაიქეთ ვიდეო, გაზიარეთ ეს ვიდეო, აბა თქვენიცით, დაალაიქეთ, ხო? ასევე შევამოწმე, მეგობრებო, დაალაიქებული გაქვთ თუ არა ჩვენი YouTube-ის Facebook page-ი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არის 500 ლაიქზე და იმედია დაალაიქებთ მას, იმედია აუა ბევრ ლაიქზე, რა თქმა უნდა, იქიდება სიახლეები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და უბრალოდ არ გამომიგზავნოთ, მეგობრებო, უბრალოდ გამომიწერეთ სხვა არაფერი, ჩემი კრად Facebook link-ზე გადახვალთ და გამომიწერთ სხვა არაფერი. Ну, ეს ყველაფერი გათამაშებისთვის, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. აბა თქვენიც, მეგობრებო, ყველას წარმატებები. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გვერდში მიდგახართ. ავედით 10000 subscribe-ზე, რაც ძალიან მაგარია. აბა თქვენიც და მალე დავდებ Clash Royale-ის ვიდეოს. და კეთილი ახალი წელი, ხო, რა თქმა უნდა, ხვალე არის უკვე ახალი წელი, ხვალე რაღაა უკვე რამოდენიმე საათში დადგება ახალი წელი. ყველას გილოცავთ, წარმატებები, ბედნიერებას გისურვებთ, რა თქმა უნდა, და აბა თქვენიც და მომავალ შეხვედრამდე. I'm so happy.